მოგლეთ რაც შეიძლება გამოვიდეთ სახლიდან ვისეირნოთ ბევრი ამიდი მე მგონი ხელს გვიწყობს განწყობა შესაფერისი გვაქვს და მე როგორც დაგპირდით unlimited დღეს არის ჩვენი სტუმარი ახალგაზრდა შემსრულებლები არიან ისინი ეს საინტერესო ჯგუფია და ისინი შემოგთავაზებენ თავის ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ კომპოზიციას ასე რომ მე გავჩუმდები და მოუსმენ ამ შესანიშნავ ახალგაზრდებს Nothing left of you I keep holding only you Days go on forever Yeah, the sky returns to gray Stillness cold and white Such a lovely, lonely night So I feel გადმოინაცვლეთ. ხოთ, მობრძანდით, მოკლედ მე შეგახსენებთ ჯგუფის წევრებს: ლაშა მეფარიძე ელექტროგიტარა, სოფო ქუბრიაშვილი ვოკალი, ვილი ტირონი ბას-გიტარა. ესეთი შესანიშნავი ახალგაზრდები არიან დღეს ჩვენთან სტუმრად, რომლებიც ემზადებიან ახალი ალბომისთვის და კლიპის პრეზენტაციაც მალე ექნებათ. მე რამდენიცაც ვიცი, დილამ შვიდობის მოგესალმებით და დიდი მადლობა. და რა ყველაზე მთავარია, რომ GDS-ი ახალგაზრდა ნიჭიერი ადამიანების აღმოჩენას და შემდეგ უკვე ჩვენი ტელემაყურებლისთვის გაცნობას აგრძელებს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ რო ჩვენი სტუმრები ხართ დღეს. იმდენად ახალგაზრდები ხართ თქვენ თვითონ და დაბადებულია, ვიცი მესმის და ასე რომ ოჯახ, მადლობთ. ალბათ ეს გვაძლევს ვარაუდის გაკეთების საშუალებას, რომ დიდი ხანი არ არის, რაც ესე ერთად შეიკრიბეთ. როგორ დაიწყო ყველაფერი, საინტერესო. მადლობა თქვენ და თქვენს ტელევიზიას მოწვევისთვის. ჩვენ ერთად ვართ და ერთად ვუკრავთ, უკვე წელიწად ნახევარია. დღეს სამწუხაროდ სრული შემადგენლობით არ ვართ. ჩვენ გვყავს კიდევ დრამერი და პიანისტი, რომლებიც დღეს ჩვენთან ერთად არ არიან.
ანუ ესენი რომლებიც ძირითადად არიან ჯგუფში თუ უბრალოდ ხანდახან იმატებთ ხოლმე? არა, არა, ძირითადად მე შემატკელში, მაგრამ ეს 60-ak და ვერ მოახერხე. წარმატებები ამ შენიცი კრისტინე დრამერ მოიწინო. ა, გოგო ორია ესა იგი. და სამი ბიჭი. ა, მე სამი გოგო. სამი გოგო. ძირითადად ეს რომ ფაქტურად გადარღვეულია უკვე და ასე ზეუნები მეთქი მაგარისკის ქვეშ ვარ, მეთქი სამი გოგო ყავს ჯგუფში, ერთ რომ გათხოვდეს ჩაიშალან ლიმიტები. ო, ეგეც არის კი. მოგლეთ რა იმ სტილს რა ქვია, რომელსაც თქვენ უკრავთ, ან თქვენ რა სტილს არ ქვია? შეიძლება კონკრეტული ჟანრი უწოდოთ? ალტერნატიული როკი, ბრიტპოპი, ბრიტპოპი და ცოტა პოსტგრანჟი. ნუ შერეული სტილოთ რომ მეტი რაღაც, იმიტომ რომ დღესდღეობით ძალიან ერთ ჟანრში მიდიან ზოგი ბენდი და ჩვენ გვინდა რომ გავაფერო ექსპერიმენტები. ექსპერიმენტალური ასე ვთქვა. ანუ რაღაც პროგრესიების პროცესში ხარ. არ კი მივედით ანუ რაღაც დასკუნტი ფაზამდე, მაგრამ კიდე მაინც რაღაცებს, ანუ მაგალითად აი სოფო, როცა მოვიდა პირველად ბენდში, სხვა რაღაცას ღეროდა. შემდგომ ანუ ავარჩიეთ მაგალითად ბენდები როგორც აი ანენსისი და მსგავსი ბენდები იმ ჟანრი მოვარგეთ სოფოს, მაგრამ სოფო არ ღეროდა მას არასოდეს და ანუ ჩვენ რაღაცნაირად ჩავჯიქით ამ ჟანრში. სოფო რა შენთვის არისო ეს ცოტა რთული? დიახ, რა თქმა უნდა, ძალიან რთული იყო, მაგრამ ზუსტად რა ჟანრში მღეროდი? ეხლა რო თქვას უთხრეთ რა რაღაც ქალახურს მღეროდი. ასე თქვათ ძალიან ანუ დიდი ასაკის არ ვარ, მაგრამ ბევრი ჟანრი გამოვიარე, ანუ თავიდან საერთოდ. იმისთვის რომ გეპოვა ზუსტად რა. დიახ, თავიდან როცა დაიწყე სიმღერა, დიდი ხანია მღერი. ბავშვობიდან და ნუ თავდაპირველად ქართულ სიმღერებს ვღეროდი, საერთოდ არ ვღეროდი უცხოურ სიმღერებს, მაგრამ ნუ კლასიკასთან ახლოს, ასე ვთქვათ, კლასიკურ ესტრადას ძირითადად. ნუ შემდეგ როდესაც ბენჩში მოვედი, მღეროდი პოპს ძირითად შემთხვევებში. დიახ, მაგრამ მე ნელა თავიდან ცოტა გამიჭირდა შეგუება. ძალიან ძიმეა ჩემთვის. დიახ, ძიმე იყო ჩემთვის, რთული იყო იმასთან შეგუებაც, რომ ცოცხლად დაკვრა და სიმღერა ერთად რთულია, ცოცხალ ბენდთან ერთად უფრო რთულია გაცილებით სიმღერა, მაგრამ აი ზუსტად და როცა უნდა შეეწყო ამდენ ადამიანს და ზუსტად მიხვდე როდის ვინ რას გააკეთებს, ესეც ალბათ განსაკუთრებული სიტუაცია. ხო, ხო, ადამიანი ჯგუფში ცოტა რთულია, ну, შეთავსება და რა სხვა აზრია ყველას და ნელა ვცდილობ რაღაცას. და ახლა თქვენი თქვენი მაქსიმუმი როგორ წარმოგიდგენთ ენია თქვენს კარიერაში, აი გადავსებული სტადიონები, მილიონობით გაყიდული ალბომი, თუ აი თქვენი მიზანი რეალურად აი რო დაიწყეთ ხო, 3 თუ 5 ნი შეიკრიბეთ და ვცდილობთ რომ რაღაცა შექმნათ. ანუ საბოლოო მიზანი რა არის შექმნის? ის რომ პოპულარულები გახდეთ თუ ის რომ ბევრმა ხალხმა მოგისმინოთ და თქვენი რაღაც შინაგანი სამყარო გაიცნოს? Ну, რა ვიცი, ამ ეტაპზე ორივე ალბათ. ანუ ორივე კი არა, ну, როგორ აღიხსნათ დღესდღეობით, როგორც თქვენ ალბათ იცით რომ ძალიან ბევრი ჯგუფი ანუ ჩამოყალიბდა და ყველასთან და რა თქმა უნდა წარმატებას მიღწევა და შესაბამისად კონკურენცია აქვს უზარმაზარი, ანუ ყველას უნდა რა თქმა უნდა კონკურენცია უზარმაზარი, მაგრამ ბაზარი გაქვთ ძალიან პატარა. ხო, ну აი ბაზარის სამწუხაროდ ხო, ну ვთქვით მაინც საქართველოს ფარგლებში ჯერ ასე ვთქვათ გავპიარდეთ რომ ანუ ხალხმა გაგვიზნა ჩვენი შემოქმედება, იმიტომ რომ ამ პატარა ქვეყანაში სრო გახდები მაგარი, შემდგომ სხვა ქვეყანას დაინტერესდება და მოგიწევს ამა და თუ იმ ღონისძიებაზე ან მნიშვნელობა არ აქვს და შესაბამისად ეს არის ჩვენი მიზანი ჯერჯერობით საქართველოში ჩამოყალიბდეთ. შემდეგ ვიფიქროთ რა იქნება მერე. მე ვფიქრობ რა. თუმცა მეც დავამატებდი, ანუ ჩემი აზრით ნებისმიერ შემთხვევაში ხელოვანი რომელიც დგას სცენაზე, მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია მაყურებელი. ჩემთვის პირადად და ჩემ ბენდის წევრებისთვის მნიშვნელოვანია, რას ფიქრობს მაყურებელი ჩვენზე. ჩვენ ვიცოდეთ, რომ ვთქვათ, მაყურებელს არ მოწონს ჩვენი ბენდი, არ მოწონს ჩვენი მუსიკა. ჩვენ იმავე დღეს შევწყვეთ ამ საქმიანობას. მართალია, საქართველოში ასე ვთქვათ, ცოტა რთულია, ან პატარა ბაზარის და რთულია იმის მიღწევა, რაც ვთქვათ, გვინდა, მაგრამ ჩემი აზრით, როდესაც გჯერა ამ ყველაფრის და მაგრამ ფარფალი არ უნდა დაყარო. უნდა სათი იყოს ჩვენს მენელი მაგეთის ყოველ დღე. ჩვენი ჯგუფის წევრებს მოხედათ როგორ სერიოზულად და ყველაზე სერიოზული და ყველაზე მხიარული წევრები, მე მგონი უკვე მივხვდით ვინ არის. სიტყვების ნაცვლად სიმღერა ხო? სამწუხაროდ ძალიან ცოტა დრო გვაქვს, ამიტომ უნდა დაგემშვიდობა, თუმცა ძალიან გვეხარია რომ ჩვენი გადაცემიდან ეს ეთერი ემსახურება ხოლმე თქვენ ერთ ახალგაზრდებს და მე მიხარე რომ თქვენ ხართ ხვალ კიდე სხვა მოვა ასე შემდეგ და მოკლედ ჩვენც მაქსიმალურად შევეცდებით რომ ხარი გიჭიროთ გვერდზე დაგიდგეთ და რაღაც თქვენი პოპულარიზაციას გაუწიოთ, ხო, ხელი შეუწყოთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ მოხვედით.